მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ, ვიმყოფებით ჩვენ ერთგულ სპონსორთან CS:GO Skin-თან, სადაც გათამაშდა ჩვენი უძლიერესი დანა, Flip Knife-ი გამადოპლერი, მაგრამ მე რევაზიკო aka Channel-ს დავამატე ახალი გათამაშება. ეს ორი სკინი დარჩა ისედაც, კარამბიტი უნდა გათამაშდეს და Bright Water, იმიტომ რომ ცეცხლი წაეკიდა ამასაც. და დავამატე M9 Slaughter-ი 1065 დოლარიანი და ხელთათმანები. სულ თამაშდება 4 სკინი. ჯამური ფასი არის დაახლოებით 3500-4000 დოლარი. მინიმალური დეპოზიტი მიყენია 5 დოლარი, გათამაშებაში ჩასართავად და მონაწილეობის მისაღებად საჭიროა პრომოკოდი LCCSGO გამოიყენოთ და მინიმუმ გააკეთოთ 5 დოლარიანი დეპოზიტი. გათამაშება ხდება ძალიან სწრაფად. დეპოზიტის შემდეგ შეიძლება უცებ ესეთი სურათი ამოგიგდო და მოიგე ძმაო გაიტანე ესე გითხრას. Insta giveaway არის, წარმატებებს ვისურვებთ ყველას. კომენტარებში იქნება აპინული ლინკი გათამაშების. ამოვისუნთქე. კაი, gold case-ი მინდა გავხსნა, იმიტომ რომ ეს crown კაი, ორი წამი. არა, ორი წამი რაც ერთი. კარგი ხარ. ესე უნდა კაი, მეიჟორზე მივდივართ როგორც იცით ხალხო, მე და გაგა და დღესაც სხვათა შორის მეიჟორზე სანამ გავფრინდებით 11 დეკემბერს, დღეს ესპანეთის თამაშზე ვიყავი და სამწუხაროდ წავაგეთ, რას ვიზამთ? ნუ Phoenix case შევიდეთ, მოდი. კაი, აქ რა უნდა დამიგდო, აი ესე ვითავ, 1 2 შენ თუ ბოზი არ ხარ 3, შენ თუ ბოზი არ ხარ 4. კაი ძმა. კაი, არ დაგენცრა შენ. კარგი ხარ. აი, ეხა უკვე დაგვენცრა. გთხოვ. ვაიმე, გეხვეწები. კარამბიტი და ჩუმა თუ არ. ნორმალური. რა ხდება ძმა? კარგი გოგოა, კარამბიტი ნაითი, მაგრამ ნუ აი ეს სკინი როდევს აქ, ფაქტორი ნუ შეგიძლია დავიტოვოთ. კარგი. ეხა აქ მე ტაქტიკა მაქვს ესეთი. სუპერმი არ გვინდა. ბიჭო, აი ერთხელ აი 1% აქვს, აი 4%-იანი გავუხსნათ. 3 ცალი, მოდი. აქ აი ამის შანსი არის, აი ფაქტიურად შანსი არ არის. 4% აქვს ამ დანას შანსი, 1300 დოლარი ღირს ფაქტორი ნიუ და შეიძლება გაგვივარდეს ყარაულის თოფივით. ნუ რა თქმა უნდა, სწრაფი მოდი ორი. ორი სწრაფი და სულ აი მეც აღარ 1 უეჭველი გავაგდებ 2. შეგიძლიათ გასწავლოთ, მე შემიძლია კურსებზე ჩაგწეროთ. კურსები მექნება ძალიან მალე. კარგი ხარ, მოდი, ბიჭ. აი ერთიც უწევს. კურსებზე შემიძლია გატაროთ. კურსებზე შემიძლია გატაროთ და რამდენი დოლარი? 5776. Sell all, არა, all-ის არ მინდა, მოიცადე. აუ, ამებს რა გაყედის, კაი. 5800 დოლარი, aka რევაზიკო გეიმინგი, ეს 102,000 გვაქვს და შუა. არ ვიცი, ანუ კურსებზე მალე გაკეთდება ეს კურსები და მეხმიანეთ. კაი, სილმა კეისში შევიდეთ, მოდი. აუ, ეს აი ამ ხელთათმანების გამო სულს გავყიდიდი, ოღონდ მართლა. კაი, სამი ცალი მინდა დავატრიო. უძვირისი ამოვნება. ფაირსენ გაურისკოთ, მოდი ერთი. არ მატრიალებინებ, შეხედეთ. კეისი, კაი, გაუჩვენე. არ დაგავიწყდეთ ასევე პირად სვაპი, რომელიც ჩვენი ერთგული სპონსორი გახლავთ ასევე, მიიღებთ 35%-იან დანამატს პირველი ტრეიდის დროს, ასევე ძალიან ბევრი ბენეფიტები არის, უფასოდაც გშუქნით 10 დოლარამდე, შეგიძლიათ აიღოთ ჩვეულებრივად, შეგიძლიათ გამოიყენოთ, ძალიან სანდო საიტი არის და არ დაგავიწყდეთ პრომოკოდის გამოყენება პირად სვაპზე, ჩემი ერთადერთი და განუმეორებელის LCCSGO-ი, შეგიძლიათ აი ჩაწეროთ და გამოიყენეთ. ხო, ერთ ცალი ემერალდი დამანახე პროსტა. აი, ყველაფერი შეგეძლო. ეს პლუსი მაინც არის ცოტა. ნუ იგივე არა. ხო, ეს ემერალდი ხელთათმანები ჩამახუტე. დილგლი ჯონგლური მუგლური დააგდო. ნუ არც იქით მივდივართ, არც აქეთ და ხელთათმანები რომ მოჯვა. ვაფშე ჩავიჯვით მე მგონი. თუ ვაიმე? ბიჭო, არც იქით მივდივართ, არც აქეთ, ძმა და დააგდე ეს ნაბიჭვარი ხელთათმა. არა, არ გვეშვება. რაღაცა უნდა ამ кейს, ჩემი აზრით. მე ვიცი, ესე უნდა აიღო. გაუკიდო და ხელთათმანი მოდის. ჩაგწერთ მერე. უყურეთ ეხა? ზდაროა ძმა. ზდაროა ძმა და დაგვენძრა და ეგ არის. ამა, სად არ გვენძრევა, მაგრამ ბიჭო, არც იქით, არც. აი იმდენი ვიწუწუნე არ გვენძრევა თქო დაგვენძრა. ერთი ხელთათმანი ძმა და აგე რა 4500 დოლარი ფაქტორი. აი ეხა კლეობ უკვე. გადავიდა შენ ფაერსები, ვინც არ გაჩერდა, ჩათლახი პოს, მიდი. აი ამ კეისინა სასწრაფოდ უნდა გავაჭვათ. ნუ დავმინუსდით $1500, მაგრამ მე ყოველთვის მაქვს გამოსავალი Revolution case-ი, სადაც დევს ჩვენი ხელთათმანები, რომელსაც ეხა პროჯექტთან გავაგდებინებ ამას. 1 Sports Gloves YC Factory New და დავამთავრე. Factory New. შეგეძლო არა და. აი ხო შეგეძლო შენაბოზვა, რომ ეხა ნუ შეჭამს და შეჭამს. მაგაიფე. ნუ ეს ერთ $300 ალბათ. 69. ბიჭო, აი ერთი ხელთათმანი როგორ არ უნდა გააგდო, აი შენ თუ აი ასაგებია $80. აი 0.056% გაქვს შანსი. აი მე რამდენი შანსი უნდა დააგდე შენაბიჭვარო ეს ხელთა. ახ კიდე იგივე დააგდე. დაგენძრა შენ. არა ამას გავაგდებინებ უეჭველი. უწევს ეხა უყურე. ოპ. ეს არა და ამის მერე. ო, აი გვენძრის გალისა, მიდი აბა. დააგდე ბიჭო ეს 15000-იანი ხელთათმანები და მოურჩით ძმა. ძალიან სუკა კეისია. ხელთათმანებს კი გვიგდებს, მაგრამ რად გინდა? ანუ ასაგები არის. დავმინუსდით. ნუ $100 პლუსში გავიდით ამ კეისიდან, მაგრამ რად გინდა? კაი, თუ რისკია, რისკი იყოს. მაგ რა დევს? ნუ მოდი, აი $6000-ზეც არ ვიტყვით უყურე. ა შენ დედას, მოდი. ო, აი გვენძრის უკვე. აქ საკაიფოდ გვენძრის თან, კი, ეს კეისი სახეს გვაძრობს. მიდი. ო, აი ეხა ნახე რამდენი პროცენტი იქ 0.057. გთხოვტო. ო, მიდი. აი ამ ხელა შანსი მოგვეცი. კაცურად ადამიანთან მიდი. ნუ იდი ნახვი რა. ჩაგიჯვე. რაო ბიჭო? რა ხდება ძმა? ის რამდენი დოლარი იყიდა? ინვენტორს გავჩეკავ ორი წამი. დამიგდო 61 6000 დოლარი ხელთათმანი უცებ. გასაგებია ყველაფერი. ეს რა ღირდა? ეს 410. ესენი რატო ღირდა ძმა ის სახლის ფასი? კარგი. 4000 დოლარზე ვარ. სადღაც დამენძრება. ნუ არ უჩერდები, იმიტომ რომ 10000 დოლარზე მინდა ავიდე და ეხა ავალ, ჰა ბრეაკაუთი, ბათერფლაები ვარდება აქ ცხოველები და ეგ არის, აჰა. თხოვ. ანუ ესე აპრებ ჩვენ. უნდა მიხმარო? სო დავიღუპეთ. ვაფშე ბათერფლაის არ დააგდებს, ეხა უყურე ისე მორჩება. აი ბიჭო, შენ თუ გთხოვ. რაღაცა ყველაზე ძვირიანი რადებს 5000 დოლარიანი ბათერფლაი გთხოვ. ცოტა გვაკვდა. არა იყო შანსი. სო პისტეც. ნუ ალბათ იმის ბრალია რომ რაღაცაზე რო გინდა რომ მიაღწიო და მოდი შენი დედა მოტყან. შენ გენაცვალე ყლე ყვერში. აი სამი ცალი. ჰიდრა. მე მჯერა. საუთერი რა კაი იყო. კარგი ხარ მაინც. მიდი რა ჰიდრა რა. აი შენ დედა შევეცი. ეს არა უნდა ყველაფერი. გთხოვ ჰიდრა. ნუ ნაბიჭვარია რა. ეს ძვირ ნუ შეიძლება მეტიც. ჰიდრა რა გთხოვ ჩაიარა. ნუ გამოგვისვა პროჩი კეისმა. სტანდარტი. იყო ჰიდრა შანსები ბევრი. მაგრამ ნუ შევიჩვით. რას ვიზამთ? ესეც არ მოხდის და ერთი ცალი ა. იყო შანსები ამ ვიდეოში. აი ეს ღირდეს ეხა ფაქტორი გთხოვ ბიჭო რა. აუ ყველაზე ცუდი კონდიშენი დააგდო რაც შეიძლება. სო დაგვენძრა. მაგრამ სწრაფს გავუხსნე ხა და ჰიდრა არის და ეგ არის ამოვიღეთ რა. ო. გთხოვ. შენ გენაცვალე. მოგვცა ჰიდრა შანსი არ ნებდება. იმენა არ გვიშვებს, იმიტომ რომ ეხა ჰიდრა მოვა. სადღაც გადადი გთხოვ შენაბიჭვარო. ეს უიმე ზემოთ არის ჰიდრა და ესეც ქვემოთ და მოურჩი ვიდეოს კარგად იყავი. ხალხო, არ დაგავიწყდეთ პრომოკოდის გამოყენება LCCSGO-ს დეპოზიტის დროს. გათამაშებაში წარმატებებს გისურვებთ ყველას და შევხვდებით მომავალ ვიდეოში, კომენტარებში იქნება ყველაფერი ჩაგწერთ მერე კურსებს. აბა ჰეთ.